სობავ და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქო საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის მღვდელმთავარნო პატიოსანო მამანო ქალბატონებო და ბატონებო მადლობას ვწირავ ღმერთს რომ ამ ღირ შესანიშნავ დღეს მაქვს პატივი მოგმართოთ წმინდა სინოდის სახელით საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია და კეთილმორწმუნე ქართველი ერი უდიდესი სიხარულით აღნიშნავს მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის აღსაყდრების 30 წლის თავს 30 წელი გვაშორებს იმ ღირ შესანიშნავ ისტორიულ თარიღს როდესაც სვეტიცხოვლის უწმინდეს ტაძარში ღვთის ნებით საქართველოს სამოციქულო ეკლესიის საჭეთპყრობლის ტახტზე ავიდა ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია ჰუდუშაურ შიოლაშვილი რომელსაც აღსაყდრების შემდგომ ილია მეორე ეწოდა ნისლიანი დილა გათენდა 1977 წლის 25 დეკემბერს საკმაოდ ციოდა მაგრამ ვერც ზამთრის სუსხმა და ვერც კომუნისტური ხელისუფლების მხრიდან მოსალოდნელმა რეპრესიებმა ვერ შეაშინა ათასობით გულანთებული მორწმუნე ქართველი, რომლებიც სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის ეზოში შეიკრიბა. ხელისუფლების მცდელობა, რომ წესრიგის დაცვის საბაბით ტაძარში არ შეეშვა ხალხი სპეციალური საშვების გარეშე, უშედეგო აღმოჩნდა. ხალხმა გაარღვია მილიციელთა კორდონები და ტაძარში შევიდა. ასეთი ხალხმრავლობა სვეტიცხოველს 1917 წლის 25 მარტის შემდეგ არ ახსოვდა. მოსულთა უმრავლესობა ახალგაზრდობა იყო. ყველა სურდა თანამონაწილე ყოფილიყო იმ ისტორიული მოვლენისა, რომელიც საქართველოს სამოციქულო ეკლესიაში ხდებოდა. პატრიარქი, რომელიც ღვთის ნებით უაღრესად საპასუხისგებლო მსახურებას იწყებდა, სავსებით ახალგაზრდა იყო. 30 წლის წინ მისმა უწმინდესობამ ჩაიბარა შეჭირვებული, დამცრობილი საქართველოს ეკლესია, რომლის წინამძღრობაც ქვეყანაში გაბატონებული ათეიზმის პირობებში უაღრესად რთული და მძიმე იყო. ყველა მიმართულებით იყო სერიოზული პრობლემები. მოქმედი ეკლესიების რაოდენობა არ აღემოტებოდა 50-ს, სასულიერო პირთა რიცხვი კი 80-ს. სულ 4 მოქმედი ეპარქია იყო საქართველოში. ეკლესიას არ ჰყავდა მრევლი. სოფლიოს ადგილობრივ მართლმადიდებელ ეკლესიათა უმრავლესობა არ სნობდა საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიას. დაკნინებული იყო ჩვენი ეკლესიის საერთაშორისო ავტორიტეტი. საქართველოში არ არსებობდა უმაღლესი საღვთისმეტყველო სკოლები, სასულიერო აკადემიები, რაც სერიოზულ დაბრკოლებას უქმნიდა ქართველი საღვთისმეტყველო აზროვნების განვითარებას. არ მოქმედებდა მონასტრები. საზოგადოება უკიდურესად გაუცხოვებული იყო ეკლესიისაგან. სულიერი ზამთარი იდგა ქვეყანაში, რომელიც პატრიარქს უნდა გაელღო თავდაუზოგავი მოღვაწეობით. თავისი 20-წლიანი ღვაწლით უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორე უმძიმესი მდგომარეობიდან გამოიყვანა საქართველოს სამოციქულო ეკლესია. აღორძინა იგი და კვლავ მოუპოვა მას ის საერთაშორისო ავტორიტეტი, რომელიც ყოველთვის გამოარჩევდა საქართველოს ეკლესიას სხვა ადგილობრივ მართლმადიდებელ ეკლესიათა შორის, რომელიც ყოველთვის უბიწოდ იცავდა მართლმადიდებლურ მოძღვრებას. ეს უდიდესი ღვაწლი, რაც პატრიარქმა იტვირთა, აღემატება ერთი ადამიანის შესაძლებლობას. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ერთ-ერთ თავის ეპისტოლეში ბრძანებს: სულიერება ხალხში თავდაპირველად გზას იკვლევს ცალკეულ მადლმოსილ პიროვნებათა წყალობით. შემდეგ ეს ნიჭი ეფინება მთელ ერს და აღამაღლებს მას. ამიტომაც პიროვნების როლი ქვეყნის ცხოვრებაში უდიდესია. არსებობენ ღვთის ნიშნით გამორჩეული ადამიანები, რომლებიც სიყვარულსა და სათნოებას თესავენ. ისინი ქმნიან, აშენებენ,
თვითონ იწვიან და სხვას კი გზას უნათებენ. თქვენო უწმინდესობა, თქვენ სწორედ ასეთი პიროვნება ბრძანდებით, რომელიც გზას უნათებთ და ჭეშმარიტებისაკენ მიუძღვით ღვთის მიერ თქვენ დამირწმუნებულ სამწყსოს, სრულიად საქართველოს. თქვენი უდიდესი მოღვაწეობის კეთილი ناقოფი დღეს სავსები ცხადია. აღორძინებული რწმენა, გამრავლებული ეკლესია მონასტრები და მათში მლოცველი მრევლის სიმრავლე, რომელთაგან დიდი ნაწილი ახალგაზრდობა, ეპარქიათა და მღვდელმთავართა გაზრდილი რიცხვი, სასულიერო პირთა სიმრავლე, უცხოეთში ამოქმედებული ქართული ეკლესიები, თბილისისა და გელათის სასულიერო აკადემიები და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში დაფუძნებული სასულიერო სემინარიები, გელათის მეცნიერებათა აკადემია, უამრავი სამრევლო სკოლა, საპატრიარქოს რადიო ივერია, ქართული ტელემაუწყებლობა ივერია, საგამომცემლო საქმიანობა, საპატრიარქოში არსებული განყოფილებებისა და სხვა სტრუქტურების წარმატებული საქმიანობა, საპატრიარქოს უნივერსიტეტის დაფუძნება, რომელიც სულ მალე ამოქმედებს, სულიერების, მეცნიერებისა და კულტურის აღორძინებისა და განვითარების სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის საერთაშორისო ფონდის დაფუძნება, საქართველოში არსებული დღის განმავლობაში შვიდგზის ლოცვების აღვლენის უძველესი ტრადიციის აღდგენა, რაც ერის გამთლიანების უმნიშვნელოვანესი საფუძველია, სამების გასაოცარი სილამაზის საკათედრო ტაძრის აგება, რომელიც გვირგვინა დადგას თქვენს უდიდეს მოღვაწეობას და სახელმწიფოსთან გაფორმებული საკონსტიტუციო შეთანხმება, რამაც განსაზღვრა და დაარეგულირა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობა. თქვენო უწმინდესობა, სულ ცოტა ხნის წინ საქართველოში თქვენი აღსაყდრების ჩამობზანდნენ მსოფლიო პატრიარქი, მისი ყოვლადუწმინდესობა ბართლომეოს პირველი და სხვა ადგილობრივი მართმადიდებელი ეკლესიის მეთაურები და მღვდელმთავრები, რომლებმაც ერთმნიშვნელოვნად აღნიშნეს ის უდიდესი დამსახურება, რომელიც თქვენ მიგიძღვით არა მარტო საქართველოს ეკლესიის, არამედ მსოფლიო მართმადიდებელი ეკლესიის წინაშე. შემთხვევით არ იყო მსოფლიო პატრიარქის მიერ წარმოთქმული სიტყვები თქვენს მოღვაწეობასთან დაკავშირებით, როდესაც განაცხადა: საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის, უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის მოღვაწეობის მასშტაბი გასდა ადგილობრივი ეკლესიის საზღვრებს და მან მსოფლიო მნიშვნელობა შეიძინა. ამიტომ პატრიარქი ილია მეორე მხოლოდ საქართველოს ეკლესიას არ ეკუთვნის, იგი მსოფლიო მართმადიდებელი ეკლესიის კუთვნილებაო. თქვენო უწმინდესობა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ შეუძლებელია სიტყვამ დაიტიოს ის საყოველთაო საქმიანობა, რაც თქვენს სახელს უკავშირდება. დრო კიდევ უფრო დიდი ღირსები წარმოაჩენს თქვენ სახელს. თქვენი მოღვაწეობის 30 წლიან ეპოქას თქვენ მზიანი ღამე უწოდეთ, რომელსაც დღეს უდიდესი ნათელი ადგას. მთელი საქართველო უდიდესი მადლიერებით და სიყვარულით აღნიშნავთ თქვენი აღსაყდრების 30 წლის თავს და მადლობას ვწირავთ ყოვლა წმინდა სამებას, რომ ჩვენი სამშობლოსათვის მეტად მძიმე პერიოდში სწორედ თქვენ გამოგარჩიათ ღმერთმა. აგამაღლად საქართველოს უძველესი სამოციქულო ეკლესიის ტახტზე, წმინდა ანდრია პირველწოდებული საყდარზე და საკვირველნი საქმენი შეგაძლებინათ ქართველი ერის სულიერი აღორძინებისათვის. თქვენო უწმინდესობა, თქვენ დღესაც საოცარი სულიერი მხნეობით ტვირთულობთ ამ უმძიმეს ჯვარს, რომელიც ღმერთმა გარგუნათ, როგორც ქართველი ერის მამათ მთავარს. შევთხოვთ ყოვლა წმინდა სამებას, რომ მოგანიჭოთ თქვენ დღეგრძელობა, რათა დაუბრკოლებელი იყოს საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წინსვლა და წარმატება. ღმერთმა არ მოაკლოს სრულიად საქართველოს თქვენი ლოცვა კურთხევის მადლი და ძალა. ყოვლად სამღვდელო, მღვდელმთავარო, მამანო, ძმანო, დადანო, უპირველეს ყოვლისა ამ ისტორიულ დღეს მე მადლობა ვწირა უფალს მისი დიდი წყალობისათვის.
დიდება და მადლობა უფალს, მისი დიდი წყალობისათვის, მისი სიხარულისათვის და სიყვარულისა. მე მახსენდება ის დღეები, როცა მე ვიყავი არჩეული სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქად. მე მახსენდება ის დალოცვილი და კურთხეული დღე, როცა შედგა ჩემი ინტრონიზაცია სვეტიცხოველში, როცა კათედრაზე მე მოვიყარე მუხლი და ლოცვებს კითხულობდნენ ჩემს თავზე. მე კარგად მესმოდა ის პასუხისმგებლობა და ის სიმძიმე ჯვარისა, რომელიც მარგუნა მე უფალმა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ როცა უფალი აძლევს ჯვარს, იგივე უფალი შველის ამ ჯვრის წარებაში. და მე მუდამ გრძნობდი აი ამ ღვთის მარჯვენას, ღვთის დახმარებას. ეს იყო ძალიან რთული პერიოდი კომუნისტური რეჟიმის, მაგრამ მე უნდა გითხრათ, რომ ხელისუფლებაშიც იყვნენ ისეთი ადამიანები, რომელნიც ფიქრობდნენ საქართველოს ეკლესიაზე, რომელნიც ზრუნავდნენ საქართველოს ეკლესიაზე. ბევრი შემთხვევა ყოფილა, როცა ჩემთან მოსულა მაღალი თანამდებობის ადამიანი და საუბრის შემდეგ წასვლის დროს ჩუმად უთქვამს: გულში მეც მორწმუნე ვარო. აი ეს ახასიათებდა ქართველ ადამიანს, რომ გულში მორწმუნე იყო. და ეს გამოვლინდა აი ამ 20 წლის განმავლობაში. და არამარტო გულში, არამედ ღიად აღიარა ქართველმა ადამიანმა სარწმუნოება. მე მახსენდება ის დღე, როცა ჩვენ ვრჯელობდით ხელისუფლების წარმომადგენლებთან, თუ რამდენი საშვი უნდა ყოფილიყო. ხო და მრავალი მსჯელობის შემდეგ მე მინდოდა, რომ მეტი ყოფილიყო და ისინი ამცირებდნენ და მე შევთანხმდით ჩვენ 6000 საშვზე. 6000 საშვი უნდა ყოფილიყო და ეს 6000 ადამიანი უნდა შესულიყო სვეტიცხოვლის ტაძარში და ეზოში. მაგრამ მოიდა ზღვა ხალხი, არამარტო სვეტიცხოვლის ეზო და ტაძარი იყო სავსე, ქუჩები, მცხეთის ქუჩები გაივსო ხალხით. და ვერავითარ მილიციამ ვერ შეაკავა ეს ხალხი და გარღიეს ეს ზღუდე და ხალხი თავისუფლად
შევიდა და გაივსო ყველაფერი. ვეღარ აკონტროლებდა მილიცია ამ ხალხს, მაგრამ იყო საოცარი სიმშვიდე და მე მახსენდება, როცა გამოვდიოდით კურთხევის შემდეგ და წირვის დამთავრებისას, როცა გამოვდიოდით ტაძრიდან, თითქმის ფეხს ვერ ვაკარებდი მიწას, ისე ცდილობდა ქართველი ხალხი, რომ ხელში ავეყვანე და ესე მოვყავდი. ისეთი სიხარული და სიყვარული სუფევდა მათში, რომ მართლაც არ ნახული. მაგრამ იყო მძიმე დღეებიც, იყო განსაცდელიც, იყო ისეთი დღეები და დრო, როცა სიონის გარშემო მრავალი კონტროლი იდგა და აკონტროლებდნენ, ვინ შემოდიოდა და ვინ გადიოდა საპატრიარქოდო. მე მახსენდება პირველი დღეები და მე ხელისუფლებამ თუ ხელისუფლების წარმომადგენლებმა მომიგზავნეს ადამიანი და მითხრეს, რომ თქვენ ყოველ კვირას არ უნდა სწიროთო, წირვა არ უნდა ჩაატაროთო. თქვენი წირვაო უნდა იყოს მოვლენაო. და მე უთხარი მათ, რომ მე არ შემიძლია, რომ კვირა დღეს დავშეუწირავი. აი ასეთი დღეებიც იყო, როცა ძალიან მძიმე განსაცდელი იყო. მაგრამ ღვთისმადლით მართლა მზიანი ღამე იყო. ღამე იყო ყველგან და განსაკუთრებით ეკლესიაში და მზე მაინც ანათებდა. აი ეს ბნელი ვერც დათრგუნა მზე და უფალი თავის საქმეს მაინც აკეთებდა. მე მეუბნებოდა რელიგიის ერთ-ერთი წარმომადგენელი, როცა ჩვენ ვღებულობდით თქვენგან წერილებს, აი გაგვიხსოვთ, დაგვრთოთ ნება, გავხსნათ სასულიერო აკადემია თბილისში, გელათში, ან გთხოვთ დაგვიბრუნოთ რეზიდენცია, სადაც მოღვაწეობდნენ კირიონი, ლეონიდი, ამბროსი. ჩვენ დავსხდებოდითო და მსჯელობდით, რომ ჩვენი პატრიარქი მოკლებულია, იმ ვერ ხედავს ამ სიტუაციას, რა დროს ცხოვრობთო და როგორ თხოულობს აკადემიას, როცა ჩვენ ცხოვრობთ ათეისტურ ხელისუფლების დროს. მაგრამ უფალი აკეთებდა თავის საქმეს და მოიხედავდითო და ეს თხოვნა თუ განცხადება კმაყოფილდებოდა. საოცარი იყო,
მაგალითად ახალციხეში იყო ბაპტისტების სალოცავი და მართლმადიდებელი ეკლესია არ იყო. ღვთისმადლით ისაც შესრულდა. და მე მინდა გითხრათ, რომ ის რწმუნებულები, რომელნიც მოღვაწეობდნენ, იყო სპეციალური რელიგიის საბჭო ხელისუფლებასთან. ისინი არემორწმუნები იყვნენ და ჩვენთან ურთიერთობაში ისინი გახდნენ მორწმუნეები და მოინათლნენ კიდეც, ზოგიერთი მოუნათლავიც იყო. მე მახსენდება ერთი შემთხვევა. მივდიოდით ბეთანიაში და ჩვენთან ერთად მოდიოდა რელიგიის რწმუნებული. ჩვენ ჩამოვრჩით იმ მთავარ ჯგუფს, მე და რწმუნებული, და რწმუნებული მეხვეწებოდა. ძალიან ხთხოვთვო, არ იცოდა როგორ გამოეხატა თავისი რწმენა და სიყვარული. და ძალიან ხთხოვთვო, თქვენი ანაფორა რამდენიმე წუთით ჩამაცვითო. მე უთხარი, რომ ეს არ შეიძლება მეთქი. მისი პაპა ყოფილა მღდელი და ალბათ იმის ისული სთხოვდა ამას. და მე ეხლა ვნანობ, რომ არ ჩავაცვი და არ გავახარე. აი ასეთი შემთხვევებიც იყო. მაგრამ აი ეს 30 წელი მე გადამატანინა ღვთის წყალობამ და თქვენმა სიყვარულმა. თქვენი თანადგომა და სიყვარული რომ არ ყოფილიყო, ეს შეუძლებელი იქნებოდა. დიდარ სუფალი და საპირველ არიან საქმენი მისი. დაიდღევანდელ დღეს, როცა შესრულდა პატრიარქობის 30 წელი, მე კიდევ ერთხელ ვმადლობ უფალს და გმადლობ თქვენ, ჩვენს ერს, ჩვენს მრევლს. წყალობა, მშვიდობა და სიხარული აწდა მარადის სუფევდეს თქვენზე და ჩვენთან არს ღმერთი.